დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი კვირეულის გახსნის ცერემონიალზე გაზეთ ბოლნისის მიერ ჩატარებული ინტერნეტ გამოკითხვის შედეგად გამოვლენილი გამარჯვებულების 2014 წლის საუკეთესო ადამიანების დაჯილდოება გაიმართა. გაზეთ ბოლნისის დაარსებიდან 80 წელი გავიდა. გაზეთმა გასულ წელს სხვადასხვა მიზეზების გამო ბეჭდური გამოცემა შეწყვიტა, მაგრამ მკითხველის თხოვნით და მუნიციპალიტეტის ამჟამინდელი ხელმძღვანელობის მხარდაჭერით კვლავ ხალხის სამსახურშია. ბეჭდური ვერსიის პარალელურად წარმატებით ფუნქციონირებს ინტერნეტ პორტალი ბოლნისი ჯი, რომელმაც უამრავი მკითხველი შეიძინა. მისი რეიტინგი დღითიდღე იზრდება. გასული წლის ბოლოს ჩატარდა გამოკითხვა, რომელმაც გამოავლინა 2014 წლის ადამიანები და მოვლენები სხვადასხვა ნომინაციაში. ორი კვირის მანძილზე პორტალზე განთავსებული იყო გამოკითხვა და მასში წარდგენილ ნომინანტებს მკითხველი ხმას აძლევდა. საერთო ჯამში გამოკითხვაში მონაწილეობა 5000-მდე ადამიანმა მიიღო. საოცარი გრძნობა იყო 2014 წლის ბოლოს შედეგების ნახვა, გამოკითხვის შედეგების ნახვა. აქ კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ პედაგოგობა ეს ის პროფესია, როდესაც ჩადებულიშ, რომ აბავშვებში 1000-ად გიბრუნდება. და ამან კიდევ უფრო მეტი სტიმული მომცა იმისთვის, რომ სადაც ვდგავართ, იქ უნდა ვიყოთ და უფრო მეტი გავაკეთოთ მომავალი თაობისთვის.